ბატონ ზაზა, მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ზაზა ბიბილაშვილი მემაყურებელს გავახსენებ, იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარის მოადგილე, ამიტომ პირველი კითხვა ზოგადად მინდა სხვა თემებს შევეხოთ, მათ შორის მესამე პრეზიდენტის თემას, ოპოზიციის ოპოზიციურ ფლანგზე არსებულ ვითარებას, ან თუნდაც რა შეიცვლება ახლა მსხვილ ოპოზიციურ პარტიაში მიმდინარე არჩევნებით, მაგრამ ჯერ მაინტერესებს თავად პროცესის შეფასება. აი, ხვალ 10 საათზე უკვე შეწყდება ხმის მიცემა და 12-ზე, სავარაუდოდ 12-ზე უკვე გვეტყვიან ვინ იქნება თავმჯდომარე. ჯერ პროცესში მინდა რომ შევაფასოთ, რა აჩვენა ამ პროცესმა, აი როგორ მიდიოდა ამომრჩევლების მხარდაჭერა, რას ვუყურებდით, რა ჩანდა კანდიდატების მხრიდან, გაკეთებულ განცხადებებს თუ რიგ შემთხვევაში ბრალდებებს გულისხმობდა, რა შეიძლება შეიცვალოს, აი რომელი გამარჯვოს ამას აღნიშნება, აი ნებისმიერი შედეგით, რა შედეგითაც არ უნდა დასრულდეს, რაიმე შეიცვლება თუ არა ზოგადად. საღამშვიდობის, ძალიან რთული თემაა. რთული თემაა ყველასთვის, ქვეყნისთვის მათ შორის, ვინაიდან ასახავს ოპოზიციურ ფლანგზე არსებულ სამწუხარო ცავალალო ვითარებას. მე ვერ გეტყვი და არ მიყვარს ზოგადად სპეკულირება, არ ვიცი როგორ დამთავრდება ეს არჩევნები. კი, მაგრამ ეს მის პროგნოზს არ ხო. მაგრამ ცხადია ჩვენთვის, ქვეყნისთვის, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, რომ აი იმ დიდი პრობლემის და დიდი გამოწვევის წინაშე უფრო გავძლიერდეთ. ეს დიდი პრობლემა და გამოწვევა გახლავთ რუსეთი. რუსეთი, რომელსაც საქართველოში წარმოადგენს ბიზნა ივანიშვილი და საქართველოში წარმოადგენს ქართული ოცნება, ეგრეთ წოდებული ქართული ოცნება, ხო? ეხლა რაც შეეხება პროცესს, თქვენ დამნიშვნით კითხვა პროცესთან დაკავშირებით, ჭავჭავაძის ცენტრი. აი, როგორ იყურებოდა საინტერესო? ერთ-ერთი შეიძლება ხო, ჩვენთვის ეს თქვათ თავარი, ერთ-ერთი ფლაგმანური თემა შიდაპარტიული დემოკრატია. შიდაპარტიული დემოკრატია ზოგადად გახლავთ ამომრჩევლთან კავშირის დამყარების ყველაზე სწორი, მარტივი, ლოგიკური და საღი გზა. აი, ჩვენ ხშირად ვამბობთ, ხო, რომ კავშირი დაკარგული იყო ამომრჩევლსა და პოლიტიკურ კლასს შორის, ხედავდით აქციებს, ოდესაც რაღაცნაირი ხილავი კედელი იყო სცენაზე დგომებსა და ხალხ შორის და ეს აისახებოდა პოლიტიკურ პროცესებში, ეს აისახებოდა ნიჰილიზმში. ამის პასუხი არის ეს დემოკრატია, როდესაც პარტიები ეკითხებიან თავიანთ მომხრეებს, როგორ ფიქრობენ, პარლამენტში უნდა ვიყო თუ არ უნდა ვიყო, უნდა შევიდე თუ არ უნდა შევიდე, ამ ვითარებაში კანდიდატად ან სიაში ეს ადამიანი უნდა შევიყვანო თუ ის უნდა შევიყვანო, ხო? ამ ვითარებაში ადამიანები გრძნობენ თავს პროცესის მონაწილედ, ისინი არ არიან განწყობილი მიდრეკილი ნიჰილიზმისკენ ამ ვითარებაში, შესაბამისად თავის თავად ეს პროცესი, იდეა არის სწორი და ჯანსაღი. რა შეეხება ხა ფორმას, გამოყენებას თუ როგორსაც ჩვენ ვხედავთ ამ კონკრეტულ ვითარებაში, პირადად ჩემ გულისყოფას იმსახურებს თუ ვიწევს ის, როდესაც ერთმანეთზე ხდება პერსონალური თავდასხმები. არა მხოლოდ თავისთავად, ანუ თავისთავად ჯობია რომ ნებისმიერი თავდასხმა იყოს არა პერსონალური, არამედ არგუმენტირებული და პოლიტიკური. არამედ ამას გაცლებით უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ ვითარებაში. ნებისმიერი აი ესეთ ვითარებაში შიდა თავდასხმა აძლიერებს კოცებს. აძლიერებს ქართულოცნებას რითი? აპრავებს ბოდიში ამ ჟარგონისთვის მათ ნარატივს. აი ამბობენ, აი ხო გეუბნებოდით რომ ესა თუ ის პიროვნება ოდიოზურია და აი თურმე მართლაც ოდიოზურია. ხო გეუბნებოდით რომ ესა თუ ის პიროვნება ოდიოზურია და კორუმპირებულია თუ რაც არ უნდა იყოს, ხო? შესაბამისად ეს რას ნიშნავს? ვინც არ უნდა გამოიმარჯოს, ხო? დაუშვათ ის ადამიანი თუ გამოიმარჯოს, რომელიც ამბობს რომ მეორე უფრო ცუდია, ის ადამიანის დაზიანებული გამოდის ამ პროცესიდან. ბევრად უფრო დაზიანებული. ჩემი აზრით ეს ყველას უნდა ესმოდეს, ცუდია თუ არ ესმის და ეს აისახება იმაზე, რომ სამწუხაროდ მოკლევადიან პერსპექტივაში, ვიმეორებ, მოკლევადიან პერსპექტივაში რა შედეგიც არ უნდა დადგეს, გარკვეული უკუსლა მაინც იქნება. ვიმეორებ, აი ამ დიდ პოლიტიკურ ომში სიტყვა არის იარაღზე უფრო ძლიერი. თუ ჩვენ ვახდენთ ერთმანეთის დისკრედიტაციას, რითიც რომელიღაც რიგითი ზარქუას თუ კობახიძის ნარატივს ვამყარებთ, მაშინ ჩვენ კოლექტიურად ცუსტდებით. რაზეა საუბარი, ხო? ეს ყველას უნდა ესმოდეს და სამწუხაროა რომ არის. ეს ერთი პარტიას დაუშვათ რა, პარტიისთვის რა შედეგი შეიძლება ამას მოყვეს და ოპოზიციური ფლანგისთვის როგორ ფიქრობთ? აი, ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლისთვის როგორ მოქმედებს? შეიძლება არ იყოს ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, მაგრამ ზოგადად არის ოპოზიცია, უნდა ცრულება. აი, როცა ხედავს რომ რაღაც ასეთი პროცესი მიდის, დაუშვათ ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიაში, ეს აზიანებს ზოგადად თლიანად ოპოზიციურ სპექტს, როგორ ფიქრობთ? აი, თლიან პარტიებს თუ რაღაც ამომრჩეველში რას იწვევს ეს? ჩვენ ხშირად, ჩვენ საზოგადოებას ხშირად შევია, როდესაც პრობლემას შევეჩეხებით ხოლმე, ხანდახან არასწორ დიაგნოზს ვამთ და აი მაგალითად, ხო, პირველი
პრეზიდენტი, დამოუკიდებელი საქართველოსი, აღდგენილი დამოუკიდებლობის პირობებში იყო ზვიად გამსახურდია, როდესაც მის მიმართ არსებობდა პრეტენზიები, საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა თქვა, რომ აი საპრეზიდენტო მოდელი არასწორია და ახლა საპარლამენტოზე უნდა გადავიდე. მერე გადავიდეთ საპარლამენტოზე, აღმოჩნდა, რომ ისიც არასწორია, ისევ საპრეზიდენტოზე უნდა გადავიდე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაშიც ახლა საფრთხე არსებობს, რომ ვიღაცამ თქვა, რომ შიდაპარტიული დემოკრატია ცუდია, იმიტომ რომ აი ხო ხედავთ რა პროცესები გამოიწვია, რა პროცესები და რა ინფორმაცია გამოიტანა ზედაპირზე, არ არის ეს ასე. დემოკრატია არის არამხოლოდ სწორი, არამედ ერთადერთი სწორი გზა. უბრალოდ ჩვენ უნდა გვეყოს იმისი, არ ვიცი, იმისი გონიერება, თუ იმისი გაცნობიერების უნარი, რომ დემოკრატიის პირობებში არ ნიშნავს, რომ ჩვენ, რა ვიცი, ყველაფერს ერთმანეთს ვაკადრებთ, რაც ერთი მხრივ არც ადამიანურად ასაკადრებელი და მეორე ჩვენვე გვაზიანებს უფრო დიდ ცურაში. მესამ პრეზიდენტზე კითხავთ და ასევე აი ოპოზიციის დღის წესრიგზე რას ფიქრობთ, რა უნდა იყოს ახლა 1924-ია წინ. ჯერ მითხარით, რას ფიქრობთ, გაქვთ თუ არა ჩამოყალიბებული ასე აზრი, რომ დღეს რეალურად ხელისუფლება კლავს მიხეილ სააკაშვილს, ანუ ეს აზრი არის თუ არა, ვთქვათ, აი ზუსტად აი ამ ფორმით სწორი? ხელისუფლების მიზანი, რეჟიმის მიზანი არის, რომ მიხეილ სააკაშვილი ჯვარისწერია მას და ყოველთაგან დაგმფაროს ყველა, მაგრამ რაღაცა გრძელი და მტკივნეული პროცესის შედეგად მოკლას პირდაპირ და იდეები გაგებით. მოკლას როგორც იდეა, როგორც განსახიერება საქართველოს ტრანსფორმაციის, საქართველოს წინსვლის, საქართველოს ლიდერობის, აი რეგიონში ხო ვიყავით სამაგალითი? ხო ვიყავით, ეს ხო მოგონილი არ არის. აი ამ იდეის მოკლაც უნდათ და ნუ ფიზიკურად რამდენადაც შეუძლიათ, როცა შეუძლიათ, აი ეს ნელცეცხლზე თითქოს წვავენ ამ ადამიანს, ხო? მათ ყველაფერი გააკეთეს, უკვე ყველანაირი, ასე ვთქვათ, იდეა დანერგეს იმის წინასწარ გასამყარებლად, რომ თუ რაიმე მოხდა, ეს იქნება თავად მიხეილ სააკაშვილის ბრალი, ან დასავლელი მეგობრებისა და პარტნიორების ბრალი, ან ყველას ბრალი გარდა რუსეთსა და ქართული ოცნებისა. არა, პროპაგანდისტული ხარხებით ვიცით, რომ ეს აზრია, რომ არ ჭამს, არ უნდა და არ ჭამს, მშობლები ამბობენ და უშ ტექიმების ნაწილი, რომ ვერ ჭამს, მაგრამ აი ერთ-ერთი ბოლო სხვათაშორის ჩხაიძის განცხადება იყო, ეს პირველად შეიძლება ითქვას, რომ პირველად თქვა ასე საჯაროდ საგანგაშო, ოღონდ მან მერე ახსნა, რომ სიტყვა საგანგაშო და ზოგადად განგაში მას შემდეგ დაიწყო, რაც სააკაშვილმა უარი თქვაო ინტრავენული გზით ენერგორესურსების მიღებაზეო და მან ასევე აღნიშნა ის, რაზეც მისი ოჯახის წევრები ხშირად საუბრობენ, წონასთან დაკავშირებით, რომ არის კლება 79 კილოა დაადასტურა თავად ბიომედის კლინიკურმა დირექტორმა. აი ამ ვითარებაში, აი ამ ერთი მხრივ მესამ პრეზიდენტის მდგომარეობა, არც მისივე პარტიაში არჩევნები, არ ვიცით რა იქნება ხვალ და შედეგების მერეც, თუნდაც როგორ განვითარდება მომავლები, და ასევე წინ გვაქვს 2024 წელი. ადამიანზე იყო ხოლმე საუბარი, მაგრამ არ ვიცით მანამდე რა იმე იქნება თუ არა. მე მაინტერესებს, რას ფიქრობთ, 2023 წელი როგორ უნდა გამოიყენოს ოპოზიციამ, მისი დღის წესრიგი რა უნდა იყოს, აი რა უნდა გაჩნდეს დღის წესრიგში? შეიძლება მთელი 2022 წელი ვკითხულობდი, გეგმა რა არის, მუშაობთ, აი დაახლოებით 100 პასუხები იყო. და პასუხობდნენ, რომ მომავალი კვირის ბოლოს იქნება ძალიან კონკრეტული გეგმა. აი უნდა რომ გადავიდეს უკვე, არ ვიცი, განხორციელების, უნდა შევხვდეთ კი არა, უკვე რომ იყოს მოქალაქეებთან შეხვედრა, აი ქმედებაში გადასვლა, არ ვიცი, როდის უნდა დაიწყოს და ან ზოგადად რას ფიქრობთ, რა როგორი წელი უნდა იყოს ამ თვალსაზრისით, ესეც მინდა კითხოთ. ხშირად მიდის ხოლმე დებატი იმასთან დაკავშირებით, რა არის სწორად, ნეგატიური კამპანია თუ პოზიტიური კამპანია, დაუშვათ, აი ხელისუფლება ცუდია თუ მე რაღაცას ქთავაზობ. სინამდვილეში მარტივია, ორივე უნდა აწარმოოს, აი ბიზნაივანიშვილის მიმართ სულაის ხოლმე რაღაცნაირი უდიერი და აგდებული დამოკიდებულება ძალიან ცთაარად. ამ კაცმა რუსეთის დახმარებით და რუსეთის უშუალო ჩართულობით აწარმოა საქართველოს, თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ჭკვიანური და ვერაგული წინასაარჩევნო კამპანია 2012 წელს. ყველაფერს დაგვირდა და მეორე მხრივ ყველაფერი შეგვაშინა, ხო? უკადრებელი იკადრა ნეგატიურ ფრონტზე და უკადრებელი იკადრა შეპირებებისა და დაპირებების, რაღაც აი იმ თავითვე თაღლითური დაპირებების კუთხით, ხო? რაღაც უფასო ფული გექნებათ, ურექსში ყველა სასტუმროში სოლარიუმი იდგება, ზუგდიდის ეკონომიკაში თითოსოფელს 5 მილიონი და ასე შემდეგ, ხო? დენი იქნება 5-6 თეთრი და ასე შემდეგ. დაგვამიწყდა ეს, ხო? ორივე გააკეთა. მე არ ვიძახიო თაღლითის გავონა ვისწავლოთ თაღლითობა, მაგრამ პოლიტიკური ტექნოლოგიის თვალსაზრისით კი, რა თქმა უნდა, ის რომ ხელისუფლება ცუდია, ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს, თუ ხელისუფლება ცუდია არ არის, მაშინ რატო უნდა შეცვალო ის? და მეორე მხრივ, რა უნდა შეესთავაზო ალტერნატივად? ერთია რომ ვცვლი, მაგრამ მეორე რას ვთავაზობ შენ?
ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია ამასთანავე, იმიტომ რომ არსებობენ ჯგუფები, რომლებიც ახლა საერთ პროგრამაზე მუშაობენ. რა თქმა უნდა, ახლა პროგრამა აუცილებელია, მაგრამ რასაც ამბობ, მე უნდა განასახიერებდე. ხო? შენ თუ მეუბნები თქვენ, ანუ შენ პირობითად, ხო? თქვენ თუ მეუბნებით, რომ მე პირდები ამას, მნიშვნელოვანია ვინ ამბობს ამას. მნიშვნელოვანია რამდენად დამაჯერებელი ადამიანი, რომელიც რაღაცას კვირდება. თავისი ცხოვრებით, თავის ბიოგრაფიით, თავისი სტილით. არ არის დღეს ოპოზიცია არ გამოიყურება დამაჯერებლად, ზოგადად საერთო სურათ გულისხმობ ამ ოპოზიციას. ნიანობაში ხა მე მგონი ამას რაღაც ტრივიალურ ფაქტს ვამბობთ, რომ სამწუხაროდ ოპოზიცია ალბათ დღეს ყველაზე სუსტია ბოლო 10 წლის განმავლობაში. ამას აქვს ობიექტური და სუბიექტური მიზეზები, თუმცა ვიმეორებ, ყველაფერი ჩვენ ხელს შესაბოლოჯავს, ну, თითქმის ყველაფერი. მოდი ასე ვთქვა, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ისეთი რამ გამოვასწოროთ, რაც გამოსწორებადია, რაც მოითხოვს ხოლმე კოორდინაციას, დაფიქრებას, იდეოლოგიურად გამართულ მესიჯინგს, ასე ვთქვა, ხო, ანუ რაღაც ურთიერთ გამომრიცხავი მესიჯები არ უნდა გაუშვა, ხან ისე არ უნდა თქვა, ხან ასე არ უნდა თქვა, და რა ვიცი, თანმიმდევრულ შრომას, ხო, თქვენ ახსენეთ მაგალითად გეგმა, თქვენ ახსენეთ ვანდამდელი არჩევნები, ხო, მაგალითად ვანდამდელი არჩევნები რო ახსენა ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა, მე რა ვიცი, მყარი განცდა მქონდა, რომ უბრალოდ წამოროშა იმ მომენტში, ხო? და მე ორი კვირა მიდიოდა იმაზე საუბარი და რა ვიცი, იმან იმ მომენტში თქვა უბრალოდ განაფიქრებული. ხო, ცხადია, არ იმუშავებდა, არ ყოფილა მაგაზე საუბარი, ხო? აქედან გამომდინარე, ვიმეორებ, შეიძლება ბანალობაა ეს, მაგრამ ყველაფერი დადის რუტინულ შრომამდე და როგორც ახლა თქვენ დადიხართ სამსახურში, ემზადებით თქვენი გადაცემისთვის რაღაცას, ამზადებთ, ესე არის ყველაფერი, ხო, პოლიტიკაში და რამდენად გვაქვს ამის წინაპირობა ამ ეტაპზე სამწუხაროდ არ იკვეთება, მაგრამ ვიმეორებ, ჩვენ ხელშია ყველაფერი. მადლობა, დიდი მადლობა ზაზა ბიბილაშვილს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ნახოთ, ხო, რა სიზამენ პარტიები და როგორ განვითარდება მოვლენები. ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი, მადლობა მას ინტერვიუსთვის. დავასრულეთ ამით დღევანდელი დღის ამბები. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით. დაფაქეს.